მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. Ასე თემაზე, როცა ვიღაცა ძალიან უხეშად ერევა თქვენ ცხოვრებაში, თქვენს ბედნიერებაში, აი პირდაპირ გეღობებად. Გეღობებად ენერგეტიკულ დონეზე, ფიზიკურად, სიტყვით, ენით, აი ინფორმაციულად, აი ყველანაირად გეღობებად წინ რომ თქვენ არ იყოთ ბედნიერი. Aba vnachot erti, rogor khedavt tkven am situatsiashi. Salvador Dalis taro gipasukhebt. Nachot. Tkven rogor khedavt am situatsiashi. Aba shekhedet amas 10-anis khmlebi. Khmlebis 10-ani es aris situatsia, rots adamiani sulierat aris datrgonuli. Imdenat datrgonulia, rom es fizikur sxeulzedats ki gadadis, ai ragatsnerat gamtrulet, qvelaperi tkivat stresisgan, ragats dadzabulobisgan, misgan konkretuli pirovnebis gam. Tkven khart energo vampiris sxverpli. Aba vnakhot shevekitkhot erti. Am pirovnebas rogor khedavs taro. Tkventan mimartebashi rasus raunda. Nahot rogor khedavs am pirovnebas tkventan mimartebashi. Es pirovneba tkventan kavshirshia, rogor itit sheileba თქვენი ოჯახის წევრი იყოს, შეიძლება მეუღლე იყოს, ან განქორწინებული იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ გადის რა. Აი არ გადის თქვენგან, მოკალი და არ გადის. Უნდა რომ აი ასეთნაირად შეგიჭამოთ ცხოვრება, შეგიჭამოთ ძვირფასი დღეები, ძვირფასი წლები და მოკლედ ვერ არის ბედნიერი, ბედნიერი ვერ არის. Ნახეთ, აი არ არის ბედნიერი ეს ადამიანი. Და მთელ ენერგიას ხარჯავს იმაზე, რომ თქვენ გადაგიხადოთ სამაგიერო. Რატომ? Რატომ? Რატომ არ შეუძლია ადამიანს რომ გააგრძელოს ცხოვრება, ისე რომ ბოროტება არ ჩაიდინოს? Ნახოთ აბა, ნახეთ როგორ გაგვერდებათ. გაგვერდებათ ნაბიჯის გადმოდგმა, ну, უნდა, მაგრამ თან უკანიხებს. Თლიანად სიბნელეშია მოქცეული. Misi guli, misi, ai misi picrebi, gesmit, misi picrebi, șerbait, ca Jojo e biarien, gabat onebuli, mis sulze, sulze. Esari, siti tegori, opili, opili saparele, opili kmari, nu ragați aeseti, aeseti pirovneba, nahet, raz dacă am șerbuli, aes ertobastan, aes ertat, odeshat, că nicavit, zalian gargat, vnahota badre, rogor hedaus. Taro, თქვენს ადრინდელ ურთიერთობას. Ადრინდელ ურთიერთობას, ისე რომ ვთქვა, რომ ეს პიროვნება თავიდანაც ძალიან ტკბილი და ძალიან ისეთი კარგი იყო, ვერ ვიტყვი. Თავიდანაც მიდრეკილება ჰქონდა რაღაც ერთ პიროვნული ლიდერობისკენ. Აი ერთ პიროვნული ლიდერობისკენ, როგორც მინდა, აი ესე უნდა იყოს. Აი რაღაც აი ესეთი პრინციპით ცხოვრობდა ეს ადამიანი და ცხოვრობს. Vă nahot erti, tkveni damokidebuleba am pirovnebis mimart, tkveni damokidebuleba am pirovnebis mimart, nahot. Tkveni ar gheqvart razia saubari, ez amovarda uzva da motrielda da ez michvena, taro michvena ro ez unda michvenebit tkventvis. Tkveni damokidebuleba am pirovnebis mimart, ra tkma unda ar gheqvart, imitoro imdenat tsudi rameebi mohta ukve, imdenat tsudi rameebi rom უკან აღარ გინდათ, მიხედვა არ გინდათ, გეშინიათ რომ უკან მიიხედოთ. Აი, გეშინიათ რომ უკან მიიხედოთ. Ნახოთ აბა ეს პიროვნება, ამ პიროვნების ნაბიჯები რას აპირებს? Რას აპირებს თქვენთან მიმართებაში? Რას აპირებს თქვენთან მიმართებაში? Ნახოთ ერთი. Mas akaveps tkveni mparveli angelozebi, zeciuri mparveli zalebi. Es adamiani chans ai eseti agresiuli tkventan mimartebashi, vinaidan tkven rogorts seksualuri partneri masse uars ambobt. Ai amas ar gpatiovt, misi pativmoqvareba. Avadmqopuri,
avad opuri pativ mugvareoba mas arasvenebs. Ai sexualuri partneri. Mas avant opuri, ai es pativ mugvareoba arasvenebs da როგორც ის აი ინფორმაციულად ენერგეტიკულად ენერგოინფორმაციული ველი თუ რაც არის გიგზავნით და გიგზავნით აი ესეთ უარყოფით უარყოფით ვიბრაციებს მაგრამ თქვენ გიცავთ აი თქვენ გიცავთ სამყარო უმაღლეს დონეზე არ შეგეშინდეთ თქვენ დაცული ხართ მისგან ეს ადამიანი არის დაბალ ვიბრაციებში დაბალ ენერგეტიკულ ვიბრაციებში ის ვერაცნობიერებს ამას, მას არ აქვს ეს ცოდნა, რასაც მე ახლა თქვენ გიხსნით, რასაც მე თქვენ გელაპარაკებით, ეს არაინტერესებს მას. არაინტერესებს. ჩვენ საუბრობთ ენერგეტიკულ ვიბრაციებზე, რაც ბევრად უფრო მეტია ვიდრე ტაროა. ეს არის მომავლის მედიცინა, მომავლის მეცნიერება. ეს ჩვენ თლიანად ენერგიებში ვართ. მე რო საუბრობ, თქვენ რო მიყურებთ ეს არის ყველაფერი ენერგიების გაცვლა გამოცვლა. Სულ მთლიანად ენერგიებში ვართ ხალხო. ეს ადამიანი თვითნებურად, განა თვითონ კი არ უნდა. Უბრალოდ თვითონ, აი ცუდად არის განწყობილი, აგრესიულად არის განწყობილი, რომ თქვენ დაკარგათ მან. Უფრო სწორად თქვენ წახვედით მისგან და ამას ვერ პატიოთ. Და ის გიგზავნით აი ამ რაღაცა ტოქსინებს. Ამას ჰქვია ტოქსიური ურთიერთობა. Თქვენ რომ ერთად ყოფილიყავით, მე არ ვიცი, თქვენ ალბათ დაავადდებოდით. Რაღაცა დაგემართებოდათ ნერვიულობის ფონზე, ან დიაბეტი, ან რაღაცა. Ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი, თქვენ როგორ ხედავთ ამ ადამიანთან მიმართებაში, თქვენ როგორ ხედავთ? Თქვენ როგორ ხედავთ ამ ადამიანთან მიმართებაში? Კიდათ გაჩვენოთ. Ეს არის ტიპიური ენერგოვამპირი. Თქვენგან მიაქვს ენერგია, რაზედაც ვისაუბრეთ, რაც გითხარით უკვე. Ეს არის შვიდიანი სხმლები, ადამიანი, რომელიც თვითონაც შეპყრობილია ამ რაღაცა დემონური ენერგიებით, ენერგიების მიერ. Თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ, თქვენ ნანობთ აი ამ ყველაფერს, მასთან ცხოვრებას, მასთან ურთიერთობას, თქვენი ცრემლები ჩანს. Da, nu, molodinis regimi, ho, gazagebia, elodebit, gamunatebas, bedinierebas, tu ai schorebași. Magram, rače, vam, irovne bastane, si, va rolix, nu, va utietoba, ma stai svoko, cert, idi. Irovne pa romelze, dați, romecarit, kvenze, čacikluli, azi, utkot, konkretul este irovne pa, kven, argane, veptavs, energetikul, tvals, azrezit. Mist, fals, in, oh, tu ishart, kven, kven, zalian, mos, unit, mas. Ძალიან ძალიან მოსწონდით თავს ბედნიერად გრძნობდა როგორ ბედნიერად იცით აი ინტიმურ საკითხში ეს ადამიანი თავს ბედნიერად გრძნობდა თქვენთან მაგრამ ეხლა უკვე შეიცვალა რაღაცა სიტუაცია უკვე გავიდა რაღაცა პერიოდიც ეხლა მასში დარჩა მხოლოდ აგრესია აგრესია იმიტომ რომ იმის მიღწევა აღარ შეუძლია რაც ადრე შეეძლო მას თქვენთან მიმართებაში და ამის უფლებას თქვენ აღარ აძლევთ. გესმით და ეხლა უკვე ეს ადამიანი არის გააგრესიულებული. აღარ სხვა ქალისთვის ვარგა. Და თქვენთანაც მოჭრილი აქვს გზები. მოკლედ ასეთ ცუ დღეშია ეს ადამიანი. Ეხლა ვნახოთ აბა თქვენ და ეს პიროვნება თუ ჩანს პერსპექტივა. Ну, რაღაცა სასწაული უნდა მოხდეს. Თუ ჩანს პერსპექტივა, რომ თქვენ შერიგდეთ და მერე გადავიდეთ სხვა შეკითხვაზე. პერსპექტივა თქვენი შერიგების ვნახოთ. Თქვენი შერიგების პერსპექტივა. თქვენი შერიგების პერსპექტივა, რაც შემოკარგულაზია საუბარი. Ai nahet, ducuri situația ჩანს. Ეს არის ეხლანდელი თქვენი situația, როგორც გამოიყურება თქვენი ურთიერთობა. Ეს ადამიანი. Დაჟინებული მზერა, ხო გაგიგიათ, დაჟინებული მზერით, ასე ვთქვათ, გონებაში სულ თქვენზე ფიქრობს, წავა წამო რაღაც საქმეს თუ აკეთებს, აი, სულ თქვენზე ფიქრობს და ეს ფიქრი როგორია, იცით, განასიყვარულის ფიქრი კი არ არის. Gana monatreba ki aran. Ეს არის შურის ძიება. Ეს არის შურის მაძიებელი ფიქრი, რომ სადღაც ხართ თქვენ,
და შეიძლება სხვაზე იფიქროთ, შეიძლება სხვასთან ერთად იყოთ და აი ეს ამისი გაფიქრებაც არ უნდა. Მოკლედ ავატარი ეს კაცი უკვე აი ამფიქრებით ალბათ მალე გაუბერავს ალბათ. Რა ვიცი. Შეიძლება ფსიქიატრთანაც მოხდეს. Magram rat shegekhobat tken, tken ukve indenat khat daglili. Misgan ro tken agarts momavali gindat, agarts partneri gindat, agarts sikharuli gindat, agarts siqvaruli gindat da saertot dges ise gamoiqurebit rom saertot agar gindat ukve araferi. Da zalyan gtkhovt rom es aseti midgoma tskhovrebis mimart sheqvitot, imitoro tskhovreba gzeldeba. Tskhovreba gzeldeba da itsit ra ari აქ ჩანს კიდევ ნუ სიტუაცია, ხო, ნუ გასაგებია უკვე რა სიტუაციაც არის. სიტუაცია, ამ კაცის მხარეს ჩანს ქალბატონი. ეს არ ვიცი მისი დედა თუ ვინ არის. ყოველ შემთხვევაში ვიღაცა ქალი ჩანს, რომელიც ამ სიტუაციის, აი ამ სიტუაციის ასე ვთქვათ, აბურდვაში, აწეწვაში ძალიან დიდი როლი მიუძღვის, აი ამ ქალბატონს, აი ამას. Მოკლედ ეს ადამიანი ფიქრობს ნაბიჯის გადადგმას ნებისმიერ დროს, მაგრამ თქვენგან რომ არ აქვს მას, ასე ვთქვათ, მწვანე ანთებული, ის ნაბიჯებს ვერ დგას. Მოდით ახლა, მოკლედ ასეთი სიტუაცია ქრონიკულად აი ესეთი დაულაგებელი სიტუაცია თქვენსა და მას შორის. Ახლა ნახოთ თქვენი მომავლის ბედნიერება ნახოთ. თქვენი, პირადად თქვენი, მისი არ მაინტერესებს. Მე თქვენთან საუბრობ, თქვენთან. ნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ბედნიერება. Თქვენი მომავალი ბედნიერება. თქვენ ისე დაგაბნიათ ამ სიტუაციამ, ისე დაგაკომპლექსდათ ამ სიტუაციამ, რომ შეიძლება გვერდით ძალიან კარგი შანსი ჰქონდეთ და ის ვერ შეამჩნიოთ. იმდენად დაკარგული უკვე რწმენაც, ხალისიც და მოტივაციაც. აი თქვენ ჩანხართ აქ საკმაოდ გაციებული ქალბატონი უკვე ამ საკითხთან დაკავშირებით, მამაკაცთან დაკავშირებით. ცივი, გაციებული. Მაგრამ საკმაოდ კარგი გამოცდილებით უკვე დაბრძენებული, დაჭკვიანებული. Რა უნდა მოხდეს, რომ თქვენ მოტყუვდეთ? Არაფერი. Ну, რა თქმა უნდა, სევდიან ის უკვე წარსულის განცდებით გამოჩნდა. Და ნახოთ, მაგალითად, უახლოესი 6 თვე, როგორ ჩანხართ თქვენ უახლოეს 6 თვეში? Უახლოეს 6 თვეში როგორ ჩანხართ შემოკარგებო? Ოხოს 6 წუთში 6-იანის მონეტები ჩანს. Რამდენი წუთია რაც ვსაუბრობ? 13. ხო, 6-იანის მონეტები გამორჩა. ეს არის ღვთისმადლი. ღვთისმადლით, აბა ნახოთ, რას მეგვითითებს ახლა ეს ღვთისმადლი, რასთან დაკავშირებითო? ამოდის ორი არკანი. ორი არკანი ღვთისმადლით მოდის დიდი ბედნიერება თქვენკენ. ნახეთ, მოიჩქარის დიდი ბედნიერება თქვენკენ. აი ესე. Da, ნახოთ კიდევ დავადასტუროთ აბა ეს ბედნიერება თქვენკენ. Მოკლედ მამაკაცი, რომელიც ავატარი უკვე თქვენზე ფიქრით, მეგონი ეს არის. მეგონი ისევ ეს ჩანს. ეს ადამიანი, მოკლედ არ ვიცი, აი ძალიან მაზოხისტურად არის თქვენთან მიმართებაში. უყვარხართ თუ არ უყვარხართ, უკვე თვითონ აერია უკვე რაღაც, აი აჯაბსანდალია უკვე მის ტვინში. უნდიხართ, არ უნდიხართ, უყვარხართ, არ უყვარხართ, აგრესია აქვს თუ თქვენი გადარჩენა უნდა თუ აი რა უნდა, თვითონ ვეღარ ხვდება უკვე. ავადმყოფურად დგას ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში. მაგრამ თქვენ რო ბედნიერად ჩანხართ, აი აქ ეს ფაქტია, ესე ჩანს. მოდით ნახოთ თქვენ რამდენად ველოდებით მისგან ნაბიჯებს და რამდენად გაგახარებთ ეს ნაბიჯები. ნახოთ, ეს საინტერესოა, ხო? რამდენად გაგახარებთ მისგან ნაბიჯები. და თქვენი გზნობები მის მიმართ იქნებ შემორჩენილი იყოს. გზნობები, აბა ნახოთ თქვენი გზნობები მის მიმართ იქნებ კიდევ შეიძლება სულად მიუხედავად აი ამ კოსმარული რაღაცა სიტუაციებისა, რაც გამოგატარათ მან. ნახოთ თქვენი გზნობები მის მიმართ. თქვენი გზნობები მის მიმართ.
თქვენი გრძნობები მის მიმართ. ბატონო, თქვენ არ ვიცი პირდაპირ ელოდებით მისგან ნაბიჯებს, მაგრამ როგორ გინდათ იცით, რომ დაგიბრუნდეთ? Globalurat შეცვლილი ხასიათებით. Am văzut am de nătșe să zlebelie să văzi. Magram masat zale ne natrevit, masat zale nu undihat. Avadm coporat undihat masat. Da, tkven gai natrebat is rogorț. Rogorț mama gaci. Tkven schori bași schoara vina rari sicit. Tkven zale în pati osani kali hat mi da git hat. Da, isev girchevniat ai is ogondat șețulili hasia tebit. Da, ihos is. Isev. Tanah mahart. Găsmit? Hanah Mahart, imdenat, ghiwardat, când ești vironeba. Vnahot, abat, kveni, șerikeba, vnahot, ești, kveni, șerikeba. Kveni, șerikeba. Kveni, șerikeba, vnahot. Kveni, șerikeba. Gata, vire, vieha. Sauțari. Nahet, am o vidat uzis monetebi. Didi sa se harul lambar. A inspirat neba am o vidat isef. Mastan ru asocir de ba iseti. Agresiul. Da, sotașoris laparaki. Perspectiva. Perspectiva laparakis, dialogis, tkan orivesi. Esokori situația icit, roca, adamianebi, dialogis magidas ushtebian, da istavisas roantkiceps, tkventkvensas, istavisas, tkventkvensas, magram, shidobian laparaki aicit, shidobian, es aradis icit laparaki, zizghi, agresia, dragas, ara, es aris shidobiani saubari. Ძალიან კარგი, icit ra aris, adamianebi itslebian. Mi ar vetanhbebi imazrs rom, adamiani ar itsleba, ara, adamianebi itslebian. Da, ადამიანები იცვლებიან, იცით რის საფუძველზე? Წარე, ტკივნეული განსაცდელების საფუძველზე. Აი ეს, იცვლებიან. Და მე მგონი, აი ეს ადამიანი, თქვენი პარტნიორი, სწორედ აი ამ განსაცდელების საფუძველზე შეიცვლება. Შეიცვლება, კი? Იმიტომ რომ მისი დაახლოვება, მისი სურვილი დაახლოვებისა თქვენთან არის ძალიან დიდი. Ai laparaki unda, unda ro agihsnat ragatsa, gesmit, agihsnat. Da, tkven tu ar mousment, mașin ez agresia isev gagzeldeba, unda mousminot. Mousminot, imitom ro mas unda sherigeba. Ikneb mas unda rom ai sxvanairad dagenakhot, sxvanairad, sxva mobierebit, sxva siqvarulit, sxva midgomit, ai mas unda rom tavidan daiqos qualaper, miecit shansi. Ar sheileba, miecit shansi. Tkveni da tavi daaqenet mis adgilas da mixtebit rom ramdenat unda mas tkentan sherigeba is faktivrat avantqopurat ganitsis ai am ambavs da es gaivlis es es qelaperi es koshmari ramdenatats gamonateba chans ai rogorts tsaro moizmindeba grublebisgan ai is es adameni martova marto mis tskhovrebashi aravin ar chans mas aravin ar unda aravin. Da, icit ra aris, kidev sa interesua mas rame khomar atsukhebs, jamtelobis problema khomar aqs. Mamakatsebi ver aktseben khome tavs uradgebas da sheileba ragatsa daavadeba gamoeparos. Nu khtishetsevna masats aqs tavisi tsili khtishetsevna, ki batona, khtisgan tanatkoma da mkhardaqera aqs. Da bolos vnakhot Polos nahota, da, tkveni ertat opnis perspectiva. Tkveni ertat opnis perspectiva. Ძალიან საინტერესო ინფორმაცია. Ძალიან. Nahot, tkveni ertat opnis perspectiva. Rtuli, rtuli urtiertoba. Magram როგორც ჩანს, didi მიზიდულობა იყო ადრე, didi სიყვარული იყო ადრე, და მერე რაღაც ამღაც გაფუჭდა, ну, ალბათ შეიძლება რაღაც, რაღაცა პრობლემებს ვერ გაუძლო ამ პიროვნებამ რაღაცა ცხოვრებისეულ რყევებს. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ვნახოთ. Მე მგონი თქვენ აღარ გინდათ მასთან
თქვენ მიჩვეული ხართ ასეთ ცხოვრებას, როგორც ხართ? თქვენ აღარ გინდათ? Გირჩევნიათ იყოს მშვიდობა და იყოთ დისტანცირებულად. Ai ასე. Ai ეს გაქვთ არჩეული, ai ესეთი კურსი გაქვთ არჩეული თქვენ. Ეს პიროვნება ჩანს მარტო. Ai ესე, მარტო საკუთარ თავთან. Ნაბიჯის გადმოდგმა და არ გადმოდგმა ჩანს, ანუ დააპირებს, უკან გადადგავს, დააპირებს, უკან გადადგავს და თან გაკვირდებათ თქვენ. Და რა შეგეხებათ თქვენ, ჩემო კარგო ქალბატონებო? Მიმდინარეობს საჯარო გასვლა და მე არ ვიცი ხლა. Ვის ვესაუბრები, ეს თქვენ თვითონ და მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, თქვენ ჩანხართ აქ მატერიალურად კმაყოფილი და მოკლედ მამაკაცი აღარ გაინტერესებთ, რაღაცა ესეთი სიტუაცია ჩანს. Აღარ გაინტერესებთ, იმიტომ რომ ვინც გიყვარდათ, იმან ცხოვრება გაგიმწარათ და ეხლა უკვე ჩანხართ ესე. Აი რაღაცა ესეთნაირად. Უკან ფონზე ჩანხართ თქვენ ორნი ზურგ შეგცევით. Აი, ხედავთ? Ხედავთ უკან ფონზე. Აი ეს. Მოკლედ იქნება მშვიდობა და იქნებით აი ასე, დისტანცირებულად. Minda gesurot jamrtelova bednireba da kargat qopna da sheregebuli qavit. Visas personalurat tarus gashla mogesoreba shegizle damirekot 599 577 343. Vimeoreb 599 577 343. Damireke damimesije davtkat dro saati da tkentvis gavshalot taro. Tkensave shekitkhobze tkenive chartulobit. Tkena informatsiit iknebit gaptkhilebuli anu sheiaragebuli. Anu შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავშალოთ ტარო პერსონალურად. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.